საქართველოში ჟიან ავაზებს, საქართველოში ასე იციან, ვინ გაპატიებს ან სილამაზეს, ან სიმამაცეს, ჩემოთ იციან. Da mețuit vin mețis per anțeli, țuti sopel și ascziz matires, arți alesili hmlisi almase, as erdgule barma baties, varam hureuli avazanivit, da guli mitsem zgamalebit da, ceni ritme vidilis zvavivit, tamze memhobat ramalebidan, ase icijan sakartveloși, Poveți gerclaven, șemdec tirian, ce-am tudeulia sa probile și cartvis schore, va ce mut itzian, da sa hciobele pso crocana și kerzi acriat și avi ulpebi, gdivar vicieni lexis ca un mahimeț, aheuli max la ucebi, ca sa scdebian vașli sortoebi. Lom tam sađulim holod gmertia da dgavar isev ganmartoebit, ganmartoeba čemi hvedria, qelši ečrebat čemi saheli, čemi satkmeli, čemi hseneba, gamomitanes mdzime sašćeli cocxlat sikvdili da gasveneba, magra me kidev movi kalmaheb, hmalsac avlesav, čemot icijan, sakartveloši žijan avazebs. Საქართველოში ასე იციან. Შეხარ ლომსია უძლეველი ციხე სიმაგრე, ვიწრო კარი ბჭე ფაფარაში ლომთა საფერი, გულის ფიცარზე ამოვკაწრე შენი სიმაღლე და ლომთა სწორი უძველესი შენი სახელი. Მე მომივლია ხორ ნაბუჯი, ბანა ბესლეთი, კახეთში გრემი, ქვემო ქართლში საბას ტანძია, მაგრამ სხვა გვარი ბრწყინვალებით ბრწყინავს მესხეთი, მაგრამ სხვა გვარად იმზირება მზისკენ ვარძია, მე ვით ამორძალს კოხტა გორის დამკრავს ალები და შეთქმულივით მივირწევი უკუნ ღამეში დიდი თამარის ნაცრემლარი სველი თვალებით, მე ვიმზირები წუნდის ტბაში როგორც სარკეში, შენ ხარ რუსთველის ნატერფალი ტახტი მეფეთა, შენი ხერთვისით, შენი თმოგვით, ტაძარ ციხენით, გუშინ არწყულთან მთის არწივი შემო მეფეთა, ტყურის ხეობაში შემეფეთა ახალ ციხელი, მაღლა კი მთებში გაწოლილა ლურჯი ასპინძა, მეფე ერეკლეს ნახიდართან ქრიან ქარები, მეტავრა ხელმა გამოძერწა ამვინ აკინძა, თვალ მარგალიტის ელსაბამი ვანის ქვაბები, ჰეი მესხეთო მენატრება შენი წარსული, მეფე პოეტთა აღარ დაგრჩა ღამის სათევი, მტრებიც მრავლად ყავს ვით თმოგველის ცოლი ავსული, ავად მზვერავი ცხენის კუდზე გამოსაბმელი, მე კი ძვირფასო მიმძიმს ფეხი რომ დაგაბიჯო, არ დავემსგავსო ვიღაც ლენგებს, ვიღაც ჯალალებს, ერთი გული მაქვს მინდა გული ამოვიგლიჯო ფარამის ტბასთან რომ დავუგდო მესხეთ ჯავახეთს, ჩემი მეგზური ამ გზაწრილზე ანგელოზია, ანგელოზებმა მომიძიეს გზები საპარის, ფოცხოვის პირას აღმართულა ძველი ლომსია, ოქროს კარიბჭე ბებერ ლომთა თავშესაფარი. ტანძიაში გამჭვირვალე ჰაერია, თოვს და ფეხით მიუყვები სავალს, საქართველოს რომ სვებედი აერია, სამარეში რა ასვენებს საბას, ხოი ბერი უფლის ხელით ანაგები, თვალ ნათელი, სულ ნათელი სათნო, ოქროს კალმით მოხატული არაკებით ვერსად პოვა მოკავშირე სანდო, ჰოი საბა დაღლილი და დაღვრემილი, მამულის თვის ალესილი ხმალი, საუკუნე ქოფაკივით აღრენილი, ვით ავდარში ბორგნეული ქარი, ჰოი გზები უმოწყალოდ ჩახერგილი, საწუხარი ნახმლები ვით მწველი, ქართლის ბედი ოსმალთაგან აჩეხილი, ნასისხლარი ბროწეულის წვენი საჩივარი, სპარსეთი და ოსმალეთი
sat ivari ushchulo taomi gzebi gzebi dzeli Konstantinopoli Marselida Parizida Romi gzatsrilebze gatsolili chreli gueli atasperat anaperi echvi Vatikanshi Romis paptan tetri beri Sakartvelos ubeduri elchi hoi saba net avi vin shiachvena vistan shekra sakhipato zavi da arts katsma da arts ghmertma shiachera tsuti soplis ghvartsopi da zvavi mtebi zghvebi rogorts avi bedis tsera ikit lui akhept mepe vakhtang da dakhavda sitqvis mepe bedis mtseras utsxo gzebze da mepe takhtdan da გზადაგზა იქმნებოდა სიტყვის კონა ისტორია უსაშოლოდ მკაცრივით ოდესღაც გაყიდული კოხტა გორა უსამართლოდ დამეხილი კაცი ჰოი საბა აბი თვალთასი მრუდისა ვითარ ძბნელში მზის სხივი და სივრცე და თუ შექმნა წიგნე სიბრძნე სიცრუისა არ წაადგა სოლომონის სიბრძნე ტანძიაში გამჭვირვალე ჰაერია რა ძინებს ქართლის ბებერ სარანგს საქართველოს რომ სვებედი აერია სამარეში რა ასვენებს საბას უდაბნოდან უდაბნოსკენ გმადლობ ღმერთო განმარიდე წუთი სოფლის უცხო წვიმებს შხამით სავსე ფიალას და ოქრო ცურვილ ოქრო წვიმებს და მეწუმალ მივაშურე მწყურვალივით წმინდა ზეგანს სადაც მეფობს სიმშვიდე და სადაც ლურჯი არის ეცა და თუმც ვიყავ მწუხარე და წარე დღამე განათები ჰოი როგორ შემეგებნენ უფლის ციცინათელები გზები ვაზით მოხატული უსასოთა საფარველი საუცხოოდ მოქარგული სავანე და სავანელი და მზის გულზე ნამზეური მზის გული და ნინო წმინდა ჰოი თითქოს წყაროს თავთან ნინო სრემლი ციდან წმინდა და კახეთი ზვრების საგა ოქროსფერად ანაფერი აქეთ ბერი სულხან საბა იქით დავით გარეჯელი გორაკები ლამაზები თიხნარი და ქვიშაქვები ძველი ციხე დარბაზები შემკული და შენაკები და უდაბნოს საპირწონეთ რკაწითელის ვენახები და ვერხვები სადით გორეთ ალესილი ბასრი ხმლები გზები გზები ქვიშის გზები ქვიშის მზე და გზაწვრილები და ტაძრები ქვიშის მზისკენ ატყორცნილნი აწვდილები არწივები აფრენილი ქოლაგირის ქარაქიდან და არც შხამი და არც შარი და არც შური ქალაქიდან აღარც ბექა ყაენი და აღარც ლენგი შაჰაბაზი ხოლოდ ქვიშის ჰაერი და ბერთუბანი რალამაზი და სულ მაღლა ღრუბლის ფრთებზე ცხვრის ფარათა ფარდაგები ათორმეტთა წმინდა ლავრა კლდესა შინა ანაგები ალაგები როგორც ზვავი ქრისტეს რჩეულ მოწაფეთა გალავნები როგორც ზარი 6000 მოწამეთა მოსაგრეთა მოზარეთა სულისა და ხორცის ფარი და გარეჯის მონასტრებთან ქარი ქარი ქვიშის ქარი გმადლობ ღმერთო შემეხიდე თუმც ფასია ჩემი გროში ყოვლად გლახაკ შემეწიე ამა სოფლის უდაბნოში მარგალიტი მომაყარე დასამიწებ ცოდვილ ტანზე მეც კალამი ამოვაწვე ჩემი ცრემლის მწვანე ტბაზე ტირი ჰოი ისევ ტირი ვით ტიროდა ზღვასთან მოსე გზავრობ როგორც ვინმე მწირი უდაბნოდან უდაბნოსკენ შენ ხომ არიცი იასამანო მე მიყვარს ჩემი სამშობლო ლურჯი უამაზესი და უსამანო შენ ხომ არიცი ესოდენ ურჩი რად დავიბადე იასამანო ან რა დავისხი ცრემლი მძივებად ოდეს მზის გულზე ვარდი ეყარა რად მიჩქარდება მაჯა ძლიერად ოდეს მწუხარებს ჩემი ქვეყანა
Anda est ropi ratom rischanebs, rat gadautsams mkerdze abjari, ritmas naomar da nagrigalevs, ratom artqia kamarkhanjali, magram ra aris tsuti sopeli, tu samshoblustvis guli argitsems, ar da gitmia kveqnat qoveli rogorts Gheorghe Anțuhelidze-s, an dacuntulin zlavri xarivit, tu ar mogihnavs navenahari, an ertxel mainz iotamivit, ar chauciat zurkši lahvari, tu stikiebis arxar dakhali, ar xiblavs karishlegi sinaze, vinme avguli, vinme avtvali, ar gagitelav dit koridaze mitxari, chemo ia samano, Ghirski tschovreba esoden lurji, ulamazesi da usamano, magram tevzivit utqida mundji, shua ghamia, chems panjarastan, shvidat irtseva, iasamani, zivar sakanshi, urchi avaza, sakartvelova chemi, sakani.